მოგესალმებით მეგობრებო. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ენდოკრინოლოგიის დეპარტამენტი გთავაზობთ მოისმინოთ ლექცია დიაბეტოლოგიაში, შაქრიანი დიაბეტის ეტიოპათოგენეზი, კლასიფიკაცია და დიაგნოსტიკა. ლექციას კითხულობს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ენდოკრინოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი დავით მეტრეველი. უპირველეს ყოვლისა, ჩამოვყალიბდეთ და შევთანხმდეთ, რას ეწოდება შაქრიანი დიაბეტი. ამ მხრივ ლიტერატურაში არაერთი სხვადასხვა ფორმულირება არსებობს და სწორედ ეს ადასტურებს იმას, რომ როგორც ჩანს, საყოველთაოდ აღიარებული განსაზღვრება დიაბეტისა, როგორც ჩანს, ჯერჯერობით არ არის. მაგრამ ვფიქრობ, ძალზე საყურადღებოა შაქრიანი დიაბეტის ის განსაზღვრება, რომელიც შემოთავაზებულია ჯანდაცვის მსოფლიო საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტების მიერ. აი ამ ერთ-ერთი ფორმულირებით შაქრიანი დიაბეტი არის ქრონიკული ჰიპერგლიკემიის სინდრომი, რომელიც გამოწვეულია ან ინსულინის აბსოლუტური უკმარისობით, ან ინსულინისადმი ორგანიზმის მგრძნობელობის დაქვეითებით, ან ორივე ამ ფაქტორის ერთდროული მოქმედებით. ამ განსაზღვრებაში არის რამდენიმე ძალზე მნიშვნელოვანი მომენტი. პირველი, ის რომ შაქრიანი დიაბეტი ეს ერთი რომელიმე დაავადების სახელწოდება კი არ არის, არამედ არის კლინიკური სინდრომი, რომელსაც ახასიათებს ქრონიკული ჰიპერგლიკემია, ქრონიკული ჰიპერგლიკემიის სინდრომი. მეორე ძალზე მნიშვნელოვანი, რაც ამ განსაზღვრებიდან ჩანს, არის ის, რომ რატომ ვითარდება შაქრიანი დიაბეტის დროს ჰიპერგლიკემია. ეს შეიძლება იყოს ინსულინის აბსოლუტური უკმარისობა, ინსულინის აბსოლუტური დეფიციტი. როდესაც ორგანიზმში არ გამომუშავდება საკმარისი რაოდენობით ინსულინი, ის გამომუშავდება იმაზე ნაკლები რაოდენობით, ვიდრე ჯანმრთელ ნორმალურ ადამიანს უნდა ჰქონდეს სისხლში, ან საერთოდ შეიძლება არ გამომუშავდებოდეს. ეს არის ინსულინის აბსოლუტური უკმარისობა. შაქრიანი დიაბეტის დროს ჰიპერგლიკემია შეიძლება გამოწვეული იყოს ინსულინისადმი ორგანიზმის ქსოვილების მგრძნობელობის დაქვეითებით. ეს იმას ნიშნავს, რომ სისხლში ინსულინი არსებობს, მაგრამ ორგანიზმის ქსოვილები არასაკმარისად რეაგირებენ ინსულინის მოქმედებაზე და ბიოლოგიური ეფექტი არ რეალიზდება სრულფასოვნად. ასეთ მდგომარეობას, როდესაც სისხლში ინსულინის რაოდენობა შეიძლება ფიზიოლოგიურ დონესთან შედარებითაც მომატებულიც კი იყოს, მაგრამ მისი ბიოლოგიური ეფექტი არ არის საკმარისი. აი ასეთ მდგომარეობას უწოდებენ ინსულინის შედარებით უკმარისობას. და შესაძლებელია იყოს ისეთი მდგომარეობა, როდესაც ადამიანს აქვს ინსულინის აბსოლუტური უკმარისობა, ანუ ინსულინი არ გამომუშავდება საერთოდ, ან გამომუშავდება ძალზე მცირე რაოდენობით, მაგრამ ამავე დროს ადამიანს აქვს ინსულინისადმი მგრძნობელობის დაქვეითებაც. ეს ორი ფაქტორი ამ შემთხვევაში მოქმედებს ერთდროულად, კომბინირებულად ინსულინის აბსოლუტური უკმარისობა და ინსულინის მიმართ მგრძნობელობის დაქვეითება. შაქრიანი დიაბეტის სინდრომის გამომწვევ მიზეზებზე საუბრისას მე ვფიქრობ, უმჯობესი იქნება გავითვალისწინოთ შაქრიანი დიაბეტის თანამედროვე ეტიოლოგიური კლასიფიკაციის მონაცემები.
საერთო მიმოხილვა აი ამ კლასიფიკაციისა მოკლედ შეიძლება ასე გამოიყურებოდეს. შაქრიანი დიაბეტი შეიძლება იყოს ტიპი 1, რომელიც გამოწვეულია პანკრეასის ბეტა უჯრედების აუტოიმუნური დესტრუქციით, რაც ინსულინის აბსოლუტური უკმარისობის მიზეზია. ზოგიერთ შემთხვევაში შაქრიანი დიაბეტის ტიპი 1-ის ჯგუფში განიხილება ეგრეთ წოდებული იდიოპათიური დიაბეტით, რომელიც ნიშნავს, რომ არსებობს ინსულინის აბსოლუტური უკმარისობა, ბეტა უჯრედების დესტრუქცია, თუმცა ცნობილი თანამედროვე ყველა დიაგნოსტიკის და კვლევის მეთოდის გამოყენებით შეუძლებელი ხდება დავაზუსტოთ, რამ გამოიწვია ბეტა უჯრედების დესტრუქცია და ინსულინის აბსოლუტური უკმარისობა. ასეთი შემთხვევები საკმაოდ მცირეა, მაგრამ გადაწყდა შეთანხმდეთ, რომ იგი, ანუ იდიოპათიური დიაბეტი მიეკუთვნოს ტიპი 1 დიაბეტის ჯგუფს. მეორე ძალზე დიდი ჯგუფი შაქრიანი დიაბეტის ყველა შემთხვევებიდან ეს არის ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი. იგი გამოწვეულია პანკრეასის ბეტა უჯრედების მიერ ინსულინის ადეკვატური სეკრეციის უნარის პროგრესირებადი დაქვეითებით, რაც უხშირესად უკავშირდება ინსულინსადმი გრძნობელობის დაქვეითებას, ინსულინსადმი რეზისტენტობის მომატებას, ანუ რას დაქვეითებას, ანუ ინსულინსადმი რეზისტენტობის მომატებას და ინსულინის შედარებით უკმარისობას. არსებობს აი ძალზე მნიშვნელოვანი კიდევ ასეთი ჯგუფი ორსულთა დიაბეტი, რომლის არსებობა ჩვეულებრივ დასტურდება ორსულობის მეორე ან მესამე ტრიმესტრში, ისე რომ ორსულობამდე აშკარა დიაბეტის დიაგნოზი არ ყოფილა დადგენილი. და ბოლოს არსებობს შაქრიანი დიაბეტის სპეციფიური ტიპები, რომელთა განვითარება დაკავშირებულია ზემო ჩამოთვლილი მიზეზებისაგან განსხვავებული სხვა მიზეზებით. აი ამ ეტიოლოგიური კლასიფიკაციის ერთ-ერთი ფორმულირება მოცემული არის დიაბეტის ამერიკული ასოციაციის, ანუ ამერიკული დიაბეტის ასოციაციის მიერ, სადაც მართლაც ასეა გამოყოფილი ტიპი 1 დიაბეტი, აუტოიმუნური ან იდიოპათიური, ტიპი 2 დიაბეტი, სხვა ტიპები დიაბეტის და მათ შორის ჩამოთვლილია ბეტა უჯრედების ფუნქციის გენეტიკური დეფექტი, ინსულინის მოქმედების მექანიზმის გენეტიკური დეფექტი, ცალკე ჯგუფში არის ეგრეთ წოდებული ეგზოკრინული პანკრეასის ავადმყოფობანი და ენდოკრინოპათიები, სხვადასხვა ენდოკრინული სისტემის სხვადასხვა ავადმყოფობანი, რომელსაც ახასიათებს შაქრიანი დიაბეტის განვითარების მაღალი რისკი. ასეთ შეიძლება იყოს აკრომეგალია, კუშინგის სინდრომი, გლუკაგონომა, ფეოქრომოციტომა, ჰიპერთიროოზი, სომატოსტატინომა, ალდოსტერომა და სხვა დარღვევები. შესაძლებელია შაქრიანი დიაბეტის ცალკე ჯგუფად გამოვყოთ წამლებით ან ქიმიკატებით გამოწვეული დიაბეტი. ეს არის მთელი რიგი მედიკამენტები, მაგალითად გლუკოკორტიკოიდები, თიროიდული ჰორმონები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ინფექცია შეიძლება ჩაითვალოს ცალკე მიზეზად შაქრიანი დიაბეტის გამომწვევი, ეს შეიძლება იყოს მაგალითად ციტომეგალოვირუსი და ასე შემდეგ, რომლებიც იწვევენ ბეტა უჯრედების დაზიანებას და შესაბამისად ბეტა უჯრედების ფუნქციის აბსოლუტურ უკმარისობას. არის ცალკე გამოყოფილი იმუნური მექანიზმით გამოწვეული იშვიათი ფორმები, რომელიც შედარებით იშვიათად გვხდება საერთოდ. ცალკე გენეტიკური სინდრომები, რომლებიც ზოგჯერ ასოცირებული არიან დიაბეტთან. ასეთი არის მაგალითად დაუნის სინდრომი, კლაიფელტერის სინდრომი, ტერნერის სინდრომი, ვოლფრამის სინდრომი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, პრადერ-ვილის სინდრომი და სხვა, რომელთა დროს ყოველთვის ყურადღებით უნდა ვიყოთ, რადგან პაციენტს შეიძლება ჰქონდეს შაქრიანი დიაბეტი და დროულად უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში დიაბეტის დიაგნოსტიკაც. და ბოლოს აი ამ კლასიფიკაციაში კიდევ ერთხელ
გესტაციური, ანუ ორსულთა დიაბეტის არსებობის შესახებ არ უნდა დავივიწყოთ. რაც შეეხება შაქრიანი დიაბეტის დიაგნოსტიკის თანამედროვე კრიტერიუმებს. აქ არის რამდენიმე ასეთი კრიტერიუმი. კერძოდ, узმოთ პლაზმის გლუკოზა, როდესაც ტოლია ან აღემატება 126 მგ დეცილიტრზე, ეს სისისტემის ერთეულებით იქნება 7 მილიმოლი litrზე, ან როდესაც გლუკოზისადმი ტოლერანტობის სტანდარტული ორალური ტესტის 2 საათში პლაზმის გლუკოზა ტოლია ან აღემატება 200 მგ დეცილიტრზე, ეს არის სისისტემის ერთეულებით 11,1 მილიმოლი litrზე. ასეთ შემთხვევაში ხდება დადასტურებლად ითვლება შაქრიანი დიაბეტის არსებობა. ტესტი, აი ეს ორალური ტესტი, რომელზეც არის ლაპარაკი, უნდა ჩატარდეს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ან საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაციებით 75 გრამი გამომშრალი გლუკოზის წყალხსნარის ორალური მიღებით. შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი შეიძლება დადასტურდეს გლიკირებული ჰემოგლობინის მონაცემებითაც, როდესაც გლიკირებული ჰემოგლობინის დონე შეადგენს 6,5%-ს და მეტს, რაც არის 48 მილიმოლი მოლზე და ყურადღება უნდა მიექცეს, რომ გლიკირებული ჰემოგლობინის განსაზღვრა ტარდებოდეს ამ ხრივ სერტიფიცირებული და სტანდარტიზებული მეთოდით, რადგანაც არსებობს სხვადასხვა მეთოდები, რომელთა სანდოობა ყოველთვის ერთნაირად არ ფასდება. შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი შეიძლება დადასტურებლად ჩაითვალოს იმ შემთხვევაშიც, როდესაც ადამიანს აქვს ჰიპერგლიკემიის კლასიკური სიმპტომები და დღეღამის ნებისმიერ მომენტში პლაზმის გლუკოზა აღმოჩნდა 200 მგ დეცილიტრზე და მეტი შემცველობის, რაც სისისტემის ერთეულებში იქნება 11,1 მილიმოლი litrზე და მეტი. ყურადღება უნდა მიექცეს, რომ საწყისი ტესტირებისას უეჭველი ჰიპერგლიკემიის არარსებობის შემთხვევაში, როდესაც გლიკემიის გამოკვლევის შედეგად მივიღეთ ისეთი ციფრი, რომელიც უეჭველად ვერ ადასტურებს დიაბეტის არსებობას, საჭიროა ტესტირების გამეორება და სულ ცოტა ორჯერ მაინც თუ მივიღეთ ისეთი შედეგი, რომლითაც დასტურდება ჰიპერგლიკემიის არსებობა შაქრიანი დიაბეტისთვის დამახასიათებელ ფარგლებში, აი მაშინ შეიძლება ჩაითვალოს შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი დადასტურებულად. საინტერესოა შაქრიანი დიაბეტის ტიპი 1 დიაბეტის სტადიების შესახებ თანამედროვე შეხედულება. პირველ სტადიაში ასეთი მახასიათებლები არის აუტოიმუნურობა, აუტოიმუნური აგრესია არსებობს, მაგრამ ჯერჯერობით არის ნორმოგლიკემია, ანუ სისხლში გლუკოზის დონე ნორმალურია, ანუ გვაქვს არავითარი სიმპტომები არ არის, პრესიმპტომური სტადია. ამ სტადიის დიაგნოსტიკის კრიტერიუმებია მომატებული აუტოანტისხეულების დონე სისხლში, იგულისხმება ბეტა უჯრედების მიმართ და ანტისხეულები ძირითადად და ამ დროს არ არის ჰიპერგლიკემია, ანუ დისგლიკემია, სისხლში გლუკოზის დონის პათოლოგიური ცვლილება. მეორე სტადიაში ასევე გვაქვს აუტოიმუნურობა, როგორც პირველ სტადიაში, მაგრამ პირველი სტადიისაგან განსხვავებით უკვე დისგლიკემიასთან გვაქვს საქმე და ჯერჯერობით სიმპტომები ასევე არ არის გამოხატული. დიაგნოსტიკური კრიტერიუმები ამ დროს არის შემდეგი. სისხლში ვნახულობთ ანტისხეულებს, რომლებიც დამახასიათებელია შაქრიანი დიაბეტის პირველი ტიპი 1 დიაბეტისათვის. ამ დროს აღინიშნება დისგლიკემია, კერძოდ, ან узმოთ გაუარესებული გლიკემია, ან დარღვეულია გლუკოზისადმი ტოლერანტობის ტესტის მონაცემები. ან გლიკირებული ჰემოგლობინის დონე
აღემატება 5.7%-ს, მაგრამ არაუმეტეს 6.4%-ისა. მესამე სტადიაში, ტიპი 1 დიაბეტის მესამე სტადიაში, უკვე გამოხატულია ჰიპერგლიკემიაც და არის კლინიკური სიმპტომებიც. და დიაგნოსტიკური კრიტერიუმები ამ შემთხვევაში გულისხმობს კლინიკური სიმპტომების არსებობას და დიაგნოზის დადასტურების სტანდარტული კრიტერიუმების არსებობას. ინსულინსადმი მგრძნობელობის საკითხი ძალზე მნიშვნელოვანია, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ შაქრიან დიაბეტზე და განსაკუთრებით ტიპი 2 დიაბეტის შემთხვევაში. ინსულინსადმი მგრძნობელობის დაქვეითება, ანუ ინსულინორეზისტენტობის მომატება, მეტაბოლური სინდრომი და ინსულინის შედარებითი უკმარისობის შედეგად განვითარებული შაქრიანი დიაბეტი, ეს არის ერთ-ერთი უხშირესი ფორმა დიაბეტისა, რომელიც კლინიკურ პრაქტიკაში გვხდება და რომელიც დიაბეტის მქონე ყველა ადამიანთა შორის ყველაზე უფრო მეტად არის გავრცელებული. რატომ არის ინსულინსადმი რეზისტენტობის მომატება სახიფათო? ჯერ რას ნიშნავს ინსულინსადმი რეზისტენტობა? ინსულინსადმი რეზისტენტობა ორგანიზმის ისეთი მდგომარეობა, როდესაც ინსულინის ნორმალური რაოდენობა არასაკმარისია ამ ორგანიზმისთვის დამახასიათებელი მეტაბოლური პროცესების ფიზიოლოგიურ ფარგლებში წარმართვისათვის. შაქრიანი დიაბეტის სხვა შემთხვევებში ინსულინსადმი განსხვავებული მგრძნობელობის არსებობას ყურადღება მიაქციეს ჯერ კიდევ გასული საუკუნის 30-იან წლებში და ამაზე მიუთითებს ეს ერთ-ერთი პუბლიკაცია, რომელიც გამოქვეყნდა ჟურნალ Lancet-ში 1936 წელს და სადაც ავტორი მიუთითებს, რომ უნდა განვასხვაოთ შაქრიანი დიაბეტის ინსულინსადმი მგრძნობიარე ფორმა და იმ ფორმისაგან, იმ დიაბეტის იმ ტიპისაგან, სადაც არის ინსულინსადმი მგრძნობელობის დაქვეითება. მაგრამ მთლიანობაში ამ თვალსაზრისით იგულისხმება ინსულინსადმი რეზისტენტობის პრობლემის თვალსაზრისით ისტორიული მნიშვნელობის მოვლენა იყო 1988 წელს ჯერალდ რივენის ცნობილი მოხსენება ამერიკის დიაბეტოლოგთა კონგრესზე, რომელთაც დაიწყო ახალი ეტაპი არამხოლოდ დიაბეტოლოგიის, არამედ ზოგადად მედიცინის განვითარების ისტორიაში. და ეს იყო სწორედ ეს ლექცია, რომელიც სათაური იყო ინსულინსადმი რეზისტენტობის როლი ადამიანის ავადმყოფობაში. ეს შემთხვევით არ იყო ნათქვამი, რომ ზოგადად მედიცინის ისტორიაში შემდგომ საუბრისას ჩვენ შევეცდებით დაგანახოთ, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ინსულინსადმი მგრძნობელობის დაქვეითებას, ანუ ინსულინსადმი რეზისტენტობის მომატებას სხვადასხვა ავადმყოფობათა განვითარების პათოგენეში. ორგანიზმის რომელ ქსოვილებში აისახება ინსულინსადმი რეზისტენტობის მომატება უპირველეს ყოვლისა. ინსულინსადმი რეზისტენტობის მომატება უპირველეს ყოვლისა აისახება ცხიმოვან ქსოვილში, კუნთებსა და ღვიძლში მიმდინარე მეტაბოლურ პროცესებზე. ინსულინსადმი რეზისტენტობის მომატების შედეგად ცხიმოვან ქსოვილში ინტენსიურდება ტრიგლიცერიდების ჰიდროლიზი, ამის გამო სისხლში მატულობს თავისუფალი ცხიმოვანი მჟავების რაოდენობა. იწრგუნება კუნთოვანი ქსოვილის მიერ გლუკოზის ათვისებისა და გლიკოგენის სინთეზის პროცესი. ღვიძლში ქვეითდება გლიკოგენის წარმოქმნა და ძლიერდება გლუკოზის პროდუქცია. რადგანაც ასეთი დიდი მნიშვნელობა ჰქონია ინსულინსადმი რეზისტენტობის განსაზღვრას, ცხადია დგება ასეთი საკითხი, როგორ შევაფასოთ ინსულინსადმი რეზისტენტობა და მასთან დაკავშირებული სხვა პარამეტრები კლინიკურ პრაქტიკაში. ამისათვის შემოთავაზებული არის ეგრეთ წოდებული ჰომა, ანუ ჰომეოსტატიური მოდელის შეფასება. ეს არის მეთოდი, რომელიც საშუალებას გვაძლევს შევაფასოთ ბეტა უჯრედების ფუნქცია და ინსულინსადმი რეზისტენტობა ისეთი მონაცემების გამოყენებით, როგორიც არის узმოთ სისხლის პლაზმის გლუკოზისა და მასთან ერთად ინსულინის ან ცეპეპტიდის კონცენტრაციის მაჩვენებლები. არსებობს სპეციალური ფორმულები, რომლებიც საშუალებას იძლევა გამოვითვალოთ
აი ზემოხსენებული პარამეტრების დახმარებით ინსულინსადმი რეზისტენტობის ინდექსი და ბეტა უჯრედების ფუნქციის მაჩვენებელი ინდექსი. აი აქ არის მოცემული ინსულინის დონის ნორმატივები სხვადასხვა სიტუაციაში უზმოდ და ვთქვათ სტანდარტული გლუკოზისადმი ტოლერანტობის სტანდარტული ტესტის სხვადასხვა ეტაპზე. ინსულინსადმი რეზისტენტობის ინდექსის გამოანგარიშებას მნიშვნელოვნად აადვილებს ეგრეთ წოდებული ონლაინ კალკულატორის არსებობა. ცნობილი არის ასეთი HOMA 2 კალკულატორი, ინტერნეტში ადვილად შეიძლება ამის მოძებნა, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ შემდეგნაირად. უნდა ვიცოდეთ პლაზმის გლუკოზის კონცენტრაცია, შეიძლება იყოს განსაზღვრული მილიმოლი litrებში ან მილიგრამი დეცილიტრებში და უნდა ვიცოდეთ ინსულინის კონცენტრაცია ან პიკომოლი litrებში ან მიკრო საერთაშორისო ერთეული მილilitrში. აი ამ შემთხვევაში ეკრანზე ჩანს, რომ გამოკვლევის შედეგად გამოვლინდა პლაზმის გლუკოზის კონცენტრაცია 5.1 მილიმოლი litrზე და ინსულინის კონცენტრაცია 200 პიკომოლი litrზე. ამ შემთხვევაში შეგვყავს ეს მონაცემები აი ამ კალკულატორის შესაფერის გრაფაში და შემდეგ არსებობს აი აქ ღილაკი, რომელსაც დავაჭერთ ხელს და კალკულატორი ავტომატურად გამოითვლის როგორც ბეტა უჯრედების ფუნქციის მაჩვენებელს, ისე ინსულინის მიმართ რეზისტენტობის ინდექსს. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ცხადი ხდება, რომ თუ პაციენტს სისხლში გლუკოზის კონცენტრაცია აქვს 5.1 მილიმოლი litrზე, მაგრამ ინსულინის კონცენტრაცია აღმოჩნდა 200 პიკომოლი litrზე, ეს არის საკმაოდ მაღალი შემცველობა. ეს იმას ნიშნავს, რომ ინსულინის დიდი რაოდენობაა საჭირო იმისათვის, რომ სისხლში გლუკოზის კონცენტრაცია შევინარჩუნოთ ნორმის ფარგლებში. და ეს სწორედ ნიშნავს, რომ პაციენტს ჰქონია ინსულინსადმი გრძნობელობის დაქვეითება. მას სჭირდება უფრო მეტი ინსულინი ბიოლოგიური ეფექტის რეალიზაციისთვის. და ამ შემთხვევაში ინსულინსადმი რეზისტენტობის ინდექსი აღმოჩნდა 3.6, რაც თითქმის ორჯერ და უფრო მეტად აღემატება ნორმალურ მაჩვენებელს. ამგვარად, ასეთ პაციენტზე ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ პაციენტის შემთხვევაში, რომ მას აქვს ინსულინსადმი რეზისტენტობის მომატება და ბეტა უჯრედები გაძლიერებული სეკრეტორული აქტივობის რეჟიმში ფუნქციონირებენ. როგორია ინსულინსადმი რეზისტენტობის მომატების კლინიკური ასპექტები? ინსულინსადმი რეზისტენტობა და მეტაბოლური სინდრომი ეს არის ძალზე მნიშვნელოვანი თემა. კერძოდ, ინსულინსადმი რეზისტენტობის კონცეფცია განუყრელად არის დაკავშირებული ეგრეთ წოდებული მეტაბოლური სინდრომის ცნებასთან. ამ კავშირის აღსანიშნავად ბევრი ავტორი თვლის, რომ მეტაბოლურ სინდრომს უნდა ეწოდებოდეს ინსულინისადმი რეზისტენტობის სინდრომი და ამ პოზიციას აქვს, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული საფუძველი. რა არის მეტაბოლური სინდრომი? დიაბეტის საერთაშორისო ფედერაციის ექსპერტების მიერ მეტაბოლური სინდრომი მოზრდილებში განისაზღვრა, როგორც გულსიზართა ავადმყოფობების ყველაზე სახიფათო იმ რისკის ფაქტორების ერთობლიობა, როგორიცაა მეორე ტიპის შაქრიანი დიაბეტი და ან უზმოდ ჰიპერგლიკემია, აგრეთვე აბდომინური სიმსუქნე, დისლიპიდემია და არტერიული ჰიპერტენზია. როგორია მეტაბოლური სინდრომის გავრცელება მსოფლიოში, რამდენად არის იგი გავრცელებული? დღეს არსებული ინფორმაციის განზოგადების საფუძველზე მიჩნეულია, რომ მეტაბოლური სინდრომი აღნიშნება მთელი მსოფლიოს მოზრდილი ასაკის მოსახლეობის 25%-ს მაინც. რომელი კრიტერიუმებით შეგვიძლია დავადასტუროთ მეტაბოლური სინდრომის დიაგნოზი? დიაბეტის საერთაშორისო ფედერაციის კრიტერიუმების მიხედვით, მეტაბოლური სინდრომის არსებობა დასტურდება იმ შემთხვევებში, როდესაც ადამიანს აქვს ცენტრალური სიმსუქნე,
რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ ეთნიკური კუთვნილება, რადგანაც წელის გარშემოწერილობის მიხედვით რომ ფასდება ცენტრალური სიმსუქნე, აი წელის გარშემოწერილობის მიხედვით სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმოადგენლები ერთმანეთისაგან ნორმალურ შემთხვევაში განსხვავდებიან. და ამასთან ერთად უნდა იყოს გარდა ცენტრალური სიმსუქნისა, უნდა იყოს რომელიმე ორი ნიშანი. აი ქვემოთ ჩამოთვლილი 4 ნიშნიდან. ესენი არის ტრიგლიცერიდების მომატება სისხლში, მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეინების ქოლესტერინის რაოდენობის შემცირება, არტერიული წნევის მომატება და უზმოდ გლუკოზის დონის მომატება. აი ეს პარამეტრები ტრიგლიცერიდების რაოდენობა, რომელიც აღემატება უზმოდ ანტოლია 150 მგ დეცილიტრზე, ეს არის 1,7 მილიმოლ/ლიტრზე. ან კიდევ თუ კი პაციენტი მკურნალობს ჰიპერტრიგლიცერიდემიის გამო. ანუ დადასტურებული თუ აქვს ჰიპერტრიგლიცერიდემია. აგრეთვე მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეინების ქოლესტერინის დონე დაქვეითებული როდესაც არის, ნაკლები არის 40 მგ დეცილიტრზე, ანუ 1,03 მილიმოლ/ლიტრზე მამაკაცებში და ნაკლებია 50 მგ დეცილიტრზე, ანუ 1,29 მიასედი მილიმოლ/ლიტრზე ეს ქალების შემთხვევაში. სისხლის არტერიული წნევის მომატება, როდესაც იგი ტოლიან აღემატება 130 სისტოლური წნევა და დიასტოლური წნევა ტოლიან აღემატება 85 მილიმეტრს ვერცხლის სვეტისა. ან თუ კი ვიცით, რომ არტერიული ჰიპერტენზიის გამო პაციენტს უკვე უტარდება მედიკამენტური მკურნალობა. უზმოდ პლაზმის გლუკოზის დონის მომატება, თუ იგი არის ტოლი ან აღემატება 100 მგ დეცილიტრზე, ანუ 5,6 მილიმოლ/ლიტრზე, ან ადრე უკვე დადგენილი ჰქონია მეორე ტიპის დიაბეტი, შეიძლება ამჟამად მიმდინარეობს დიაბეტის მედიკამენტური მკურნალობა ან არამედიკამენტური მკურნალობა, ნებისმიერ შემთხვევაში ეს უკვე არის დიაგნოსტიკის კრიტერიუმები. გლუკოზისადმი ტოლერანტობის სტანდარტული ტესტის ჩატარება შესაძლებელია იყოს აუცილებელი, მაგრამ უნდა მკაცრად იყოს განსაზღვრული დიაგნოსტიკის კრიტერიუმებიდან, როდის ჩავატაროთ გლუკოზისადმი ტოლერანტობის ტესტი. ცენტრალური სიმსუქნის დასადასტურებლად უნდა განისაზღვროს წელის გარშემოწერილობა. წელის გარშემოწერილობის გაზომვის შედეგების შეფასება უნდა ხდებოდეს ეთნიკური კუთვნილებით გაპირობებული თავისებურებების გათვალისწინებით. აი ამ ცხრილში მაგალითად მოყვანილია სწორედ წელის გარშემოწერილობის ნორმალური სიდიდეები ეთნიკური კუთვნილების მიხედვით, ეს არის ევროპეიდული, სამხრეთ აზიის მოსახლეობა, ჩინელი მოსახლეობა, იაპონელი მოსახლეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ ვაფასებთ სიმსუქნის ფაქტორს მეტაბოლური სინდრომის დიაგნოსტიკაში? არსებული გაიდლაინის მიხედვით, იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანის სხეულის მასის ინდექსი არის 30 კილოგრამი მეტ კვადრატზე და მეტი, მაშინ არ ითვლება საჭიროდ წელის გარშემოწერილობის გაზომა, რადგანაც უკვე ნიშნავს, რომ ასეთი სიმსუქნის დროს ადამიანს აქვს ცენტრალური სიმსუქნე. ძალზე მნიშვნელოვანია შემდეგი საკითხი, რომ ინსულინსადმი რეზისტენტობის მომატება მიჩნეულია მთელი რიგი კლინიკური პათოლოგიების განვითარების რისკის ფაქტორად. მათგან კლასიკური ვარიანტები არის: ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი, არტერიული ჰიპერტენზია, ავტოსებიანი სიმსივნეები, ათეროსკლეროზი, დისლიპიდემია, არაალკოჰოლური სტეატოჰეპატოზი, საკვერცხეების პოლიკისტოზის სინდრომი. სწორედ აი ამ ჩამონათვალის გათვალისწინებით იყო ჩვენს მიერ აღნიშნული ლექციის დასაწყისში, რომ მეტაბოლური სინდრომის შესახებ მოძღვრება ამ მოძღვრებას დიდი მნიშვნელობა აქვს არა მხოლოდ დიაბეტოლოგიის, არამედ ზოგადად მედიცინის პრაქტიკისათვის. ინსულინსადმი რეზისტენტობის კორექცია ძალზე მნიშვნელოვანია და რა გზები არსებობს ამ კორექციისათვის? პირველი, ცხოვრების წესის მოდიფიკაცია, კვებისა და ფიზიკური აქტივობის რეჟიმთა ოპტიმიზაციის გზით, რომლის ეფექტურობის შეფასება უნდა მოხდეს სხეულის მასის ნორმალიზაციის მიხედვით და ძალზე მნიშვნელოვანი აგრეთვე მავნე ჩვევებზე უარის თქმა. არსებობს ფარმაკოთერაპიული მეთოდები, მეტფორმინით და გარკვეულ შემთხვევებში თიაზოლინ დინდიონით.
მეტფორმინის უდიდესი პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს ინსულინსადმი რეზისტენტობის ფარმაკოლოგიური კორექციის სფეროში, მისი ეფექტურობისა და სიაფის გათვალისწინებით. და სწორედ შემთხვევითი არ არის, რომ შაქრიანი დიაბეტის, ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტის მართვის ალგორითმში ცხოვრების წესის მოწესრიგებასთან ერთად, ცხოვრების წესის მოდიფიკაციასთან ერთად, პირველი რიგის ფარმაკოთერაპიული ჩარევა მიჩნეულია და მითითებულია მეტფორმინით მკურნალობის დაწყება. ამ საკითხზე მომდევნო ლექციებში გვექნება საუბარი. გმადლობთ ყურადღებისთვის.